2016 წელი თანამედროვე ქართული ხელოვნების ერთ-ერთი ფუძემდებლის ლადო გუდიაშვილის 120 წლის საიუბილეო წელია. აღნიშნულ თარიღთან დაკავშირებით ლადო გუდიაშვილის ფონდის საგამოფენო დარბაზში კულტურისა და ძეგლთაცვლის სამინისტროსა და ქალაქ თბილისის მერიის ერთობლივი ორგანიზებით მხატვრის 4 საიუბილეო გამოფენა მოეწყობა. პირველი საზეიმო გამოფენა გუშინ გაიხსნა და დამთვალიერებელს საშუალება მიეცათ მხატვრის მიერ 40 წლებში შესრულებული ის ფერწერული და გრაფიკული ნამუშევრები ეხება, რომლებიც თბილისში ბოლოს 1996 წელს ეროვნულ გალერეაში მხატვრის 100 წლის იუბილესთან დაკავშირებით გამოიფინა. საიუბილეო გამოფენები 19 ივნისამდე გაგრძელდება და დამთვალიერებელს ყოველ დღე 11 საათიდან ელოდება ორშაბათისა და ოფიციალური დასვენების დღეების გარდა. ის რომ ლადო გუდიაშვილის სტილი და მანერა აბსოლუტურად განსაკუთრებულია და გამოარჩევს მას სხვა მხატვრებისგან, სხვადასხვის კარგად არის ცნობილი, ის რომ მისი შემოქმედებითი მემკვიდრეობა ჩვენი ეროვნული საგანძური არის, არც ეს ვფიქრობ საკამათო არ არის და სწორედ ამის გამო კულტურის სამინისტრო ძალიან აქტიურად არის ჩართული ამ იუბილეს აღსანიშნავ ღონისძიებებში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გამოფენა და ვრჩევ, რომ ყველა მნახველს ვინაიდან ის უმდიდრესი მემკვიდრეობა წარმოდგენილი, რომელიც ლადო გუდიაშვილმა შექმნა და დაგვიტოვა ჩვენს ქალაქს და ჩვენს ქვეყანას. პირველი გამოფენა გაიხსნება 40-იან წლებში შესრულებული ფერწერული და გრაფიკული ნამუშევრებით. ეს არის ერთი პერიოდი, მაგრამ ორი აბსოლუტურად განსხვავებული ავტორი, რომ დამოიდგინოთ იმდენად დიდი სხვაობა.